ესე იგი, არსებობს ისეთი სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებ. Ალბათ იარსებებს, მე არ მომისმენე ხე ეგეთი არ მახსენდება. მოისმენდი. Ვიდრე რომ ყველაფერი შეიძლება იმღერო მოარგო ისე რომ შენებურებს. ქართული შოუ ბიზნესი ვიღაც ვიღაცებისგან გასაწმენდია. ეგ უჩემოთაც კარგად იცით ყველა. კორპორატიულ საღამოზე სიმღერაში დიდ ჰონორარს იღებ. საკმაოდ. ეთახვები თუ არა რომ კაცის ღალატი ღალატი არ არის. არა რა თქმა უნდა. სხვის საქმეში ცხვირის ჩაყოფა გიზდია? არა. შენი საქციელით ადამიანი გაგიმწარებია? არა. სიკვდილის გეშინია? კი. უგონოდ ბევრჯერ დამთვალ ხარ? პაუზა. პაუზა. ფულს ბედნიერება მოაქვს? რაღაც ნაწილად კი, რაღაც. ქართული სუფრა აკადემია, როგორ ფიქრობ? აკადემია? არა, მე არ დავარქმევდი ესე ქართული სუფრა. ქართული სუფრა არის სულის რაღაცა ნაწილი, რომელიც ტრადიციული სადღეგრძელოები თუ მოგწონს. როგორი? ტრადიციული სადღეგრძელოები. იმიტომ რომ ეს არის ლოცვა და ტრადიციულად უნდა ილოცვა ადამიანმა, თუ წამს და თუ არ წამს, გაიარე, არ არის პრობლემა. ცოლის SMS-ები ჩუმა თუ წაგეკითხავს? არა. სხვისი გახსნილი Facebook-ი თუ დაგითვალიერებია ოდესმე? შეიძლება ეს შემთხვევით მომხდარა, ისე არ მსურული ამბავი. არა. თბილისი არის ურთიერთობა? თბილისი იყო ურთიერთობა და არის ცუდი ურთიერთობა ამჯერად. არ არის ის თბილისი, რომელიც მე მიყვარს. უცხოეთში მაღაზიაში რამე მოგიპარავს, თუნდაც აი ძალიან უმნიშვნელო. უცხოეთში? მომიპარავს? არ მომიპარავს, მიგონი, არ ვიცი. არა, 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 არ მახსენდება. შეიძლება რაღაც ამეღო, არ მგონი, არა, არა. ახლა რა კითხვებსაც გისვა ველოდი თვალეთ შევგან და მოგეწონა თვალეთ ჩვენი რუბრიკა. კი, რატო არა, გაინტერესებს რაღაცე. და მე მინდა ერთ-ერთ კითხვას დაუბრუნდე ჩვენი რუბრიკიდან გამომდინარე, უგონო და იბერჯერ დამთრალ ხარ მეთქი და პაუზაო და აი ბოლოს როდის ვიქეიფეთ? აი ისე რომ კარგად დავთვალეთ. დამთრალარ პირობითად ვიდათ. საერთოდ მიყვარს ეგ აკადემია, როგორც თქვენ ბრძანეთ და მიყვარს მეგობრებთან ურთიერთობა ყოფნა და ეს სიმთვრალეს არ გულისხმობ. ნუ თვითონ ეს პროცესი ძალიან საინ მიყვარს რა, მომწონს, იმიტომ რომ ძალიან დიდი განტვირთვა მოაქვს ჩემთვის, გაიგე? ხო და ну ახლა ბოლოს რა ვიცი, ბოლოს ხა ცხელა და ვერიდები. რატო აი სიცხეში მაგალითად მე ვფიქრობ ლუდია კარგი, მე ლუდი მიყვარს ოცოც. არა, აბა რომ სასმელს ანიჭებ. ვისკი მიყვარს? ვისკი და ღვინო კარგი. კახური ღვინო, შრალი. მის ქვევრის. კარგია.